გამოწვევები იდენტური არის როგორც სხვა სოფლებში. მთავარი გამოწვევა მაინც რჩება წყალი და შიდაგზები სოფლის, ასევე შიგადაში გარის გაზიფიცირების საკითხიც. ფიქრობთ, რომ 2020 წლისთვის ნაწილი პროექტების უკვე იქნება დაპროექტებული და შესრულებული? ეხლა ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია და მეტი პრობლემა შევაგროვოთ, რომ სწორი დაგეგმარების საშუალებით 2020 წლის ბიუჯეტიდან მიზანმიმართულად მიმართოთ საფინანსო რესურსები იმისათვის, რომ ეს პრობლემები დროულად იქნეს მოსახლეობისთვის მოგვარებული. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ჩამოვედით აქ, რომ კარგად გავერკვეთ პრობლემებში. ეს არ არის საარჩევნო წელი, სწორედ ამიტომ მთელი ჩვენი გუნდი გაშლილია საქართველოს მასშტაბში და ეცნობა ადგილობრივ მოსახლეობის პრობლემებს. ჩვენ დავინახეთ, რომ აქ ძალიან მსგავსი პრობლემები ადგილობრივ მოსახლეობას. ეს არის პირველ რიგში ასე ვთქვათ, ინერტული მასალების ამოღება მდინარეებისგან, რაც პრობლემას უქმნის წყალმომარაგების, ასევე სტიქიურ უბედურებებთან არის დაკავშირებული და ეს საკითხი ჩავინშეთ აუცილებლად დავაყენებთ ცენტრალური ხელისუფლებასთან. ადგილობრივი ხელისუფლება მუშაობს, მაგრამ მათ ყველა საკითხს გადაწყვეტა არ ძალუც. არის გარკვეულ სოფლებში გარეგანათების პრობლემა, არის შიდაგზების პრობლემა. ჩვენ ყველა პრობლემას ვინიშნავთ და ჩვენი ამოცანა ზუსტად მომავალი წლის ბიუჯეტში, 2020 წლის ბიუჯეტში გავითვალისწინოთ ის საკითხები, რაც აწუხებს ჩვენ მოსახლეობას. დავგეგმოთ ბიუჯეტი ისე, რომ ჩვენ მოსახლეობას ის პრობლემები, რაც აწუხებს და ყველაზე უფრო ტკივა, გაითვალისწინოთ. ხელისუფლების შეხვედრა ნამდვილად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გაჭირებული ვართ ხალხი, მოსახლეობა. ეს გაჭირება მოგვიტანა ამ დინარეს მდგომარეობამ. დინარი არის ძალიან ცუდ დღეში, ჩვენ ვართ საშიშროების ქვეშ, გადმოხეთქავს მდინარე კალაპოტს უკვე და გადმოსულია თითქმის. მე მაგალითად წამართვა ყანას, რომელიც სიმინდის ყანა მქონდა, აღარ მაქვს. წეიღო მდინარემ ყველაფერი. რა გამოშეგექმნათ ეს პრობლემა ისიც? რომ ამოიღეს ქვაღერღი ამის და მდგარიაში ტექნიკა ჩაყალიბებული, ისეთი კაი ძლიერი ტექნიკა აქვს, რომ ყველას ეიღებს მაგინე და ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანია. თხილის ბაღი გახმა, წყალი აღარ აქვს, ვერ საზრდოებს წყალი, რომ არა გაშრა ყველაფერი და ერთი კეკალი, ერთი ტონა თხილს რო ხიგავდი, ერთი ცალს ვერ ვიღებ.